საარჩევნო პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს ხოლო 94 ოლქში. საარჩევნო ოლქის თავმჯდომარის განმარტებით მუნიციპალიტეტში 84 უბანი დროულად გაიხსნა და დარღვევები არ დაფიქსირებულა. 3 საათის მონაცემებით ქედის, შვახევის და ხულოს გაერთიანებულ ოლქში საკუთარი არჩევანი უკვე 15-769 მოქალაქემ დააფიქსირა. რაც შეეხება დარღვევებს, ოლქში ჯერჯერობით საჩივარი არ შესულა. Je suis très heureux de vous parler, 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 Actuellement, არის 80% des samouraïs sont des majeurs რაიონების მიხედვით ასეა. Ესე იგი, ხულოში გამოცხადა სულ 6042 ამოჩეული, ეს არის 85%. Შუახევში 5054, ეს არის 33.5% და ქედაში არის 4690.35%. Სულ გამოცხადა სამივე რაიონში 73 მაჟორიტარულ ოლქში 15.759 ამოჩეული, ანუ ეს არის 80% ამოჩეული რაოდენობის.